გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ბექა ყორშა და ესაა გადაცემა არაფერი სასაცილო. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ კულტურის ახალმა მინისტრმა თინათი რუხაძემ მინისტრად დანიშნვამდე ერთი დღით ადრე 8100 ევროიანი ჩანთა იყიდა. სხვა რამის მინისტრად რომ დაენიშნათ, შეიძლება არც დასჭირვებოდა 8100 ევროიანი ჩანთა. თუმცა საკუთარი მხრებით მთელი ქვეყნის კულტურის ტარება რთულია. აი 8100 ევროიანი ჩანთა კი ქართული კულტურის ზიდვას ბევრად ამარტივებს. მე მესმის მისი. ძალიან ტვინიანი ხალი ვარ, ბევრს რომ მოყვა. ანუ ვინც ტვინიანია 260.000 ლარს იღებს ყველა. პარალელურად კი გავრცელდა ცნობა, რომ თბილისის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ნინო ბაგაშვილი ფლობს 7 ბინას, 1 საცხოვრებელ სახლს, 3 მიწის ნაკვეთს, 4 ფერწერულ ტილოს ლადო გუდიაშვილის, 2 ავტომობილს, 3 კომერციულ ფარდს, 4 არასაცხოვრებელ ფარდს და 1 ავტოფარეხს. ანუ ტერიტორია აქვს, სატრანსპორტო სისტემა აქვს, ეკონომიკა აქვს. თუ ახლა ნინო ბაგაშვილს ვინმე დროშას დაუხატავს და ჰიმნს დაუწერს, თავისუფლად შეუძლია ავტონომიურ რესპუბლიკად ჩამოყალიბდეს. სხვათა შორის ხალხი ნინო ბაგაშვილის დეკლარაციით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც მან განაცხადა, რომ თბილისში საცობებს ქმნის ბევრი მანქანა და არა მშენებლობები. აი ასე არ აწუხებს საცობები. ან რატომ შეგაწუხებს საცობი, როცა თბილისის ნებისმიერ წერტილში მაქსიმუმ 2 წუთის სავალზე გაქვს ბინა. ყველგან აქვეა რა. საცობში რომ მოხდეს აქვეა რა, გადაირბეს იქ. სათხარ აქვე ვარ. ნინო ბაგაშვილი რა გამოდის, რომ ნინო ბაგაშვილისთვის ყველა სუპერმარკეტი სინამდვილეში არის 2 ნაბიჯი. მოკლედ, დღევანდელი გადაცემა დაეთმობა ახალი საქართველოს ჩრდილოვან ეკონომიკას. ბოლო მონაცემებით ასეთი 221 საქმემდე დაგვიგროვდა. რა თქმა უნდა, ყველას ვერ მოგიყვებით, მაგრამ იმისთვის, რომ წარმოდგენა შეგექმნათ, რა ხდება ჩვენს თავს, გადავწყვიტეთ შევადგინოთ ჩვენი სუბიექტური ტოპ 10. ანუ კორუფციის ჰიტ პარადი. რამე მუსიკა არ გვაქვს, რომ გავუშვათ. მე-10 ადგილი. ნომინაცია ძმა ძმისთვისაო. ჩვენი კორუფციული ჰიტ პარადის მე-10 ადგილზეა შემთხვევა, რომელიც იმდენად კლასიკურია, იმდენად ურთიერთგადახლართულია საოჯახო კავშირებში, რომ მხოლოდ მარკესით უაღწევდა სათანადოდ. წარმოგიდგენთ კონცელიძეების ოჯახურ ბიზნეს მოდელს ბათუმში. ეს არის 3 საფეხურიანი გეგმა. თუ როგორ გახდე წარმატებული ბიუჯეტის ხარჯზე. პირველი საფეხური. ამისთვის გჭირდება 1 ოჯახის წევრი პარლამენტში. ამ შემთხვევაში დეპუტატი რესან კონცელიძე. მე პოლიციასა და პროკურატურაში ამოვწურე ჩემი საზრდოობები. იქ რისი გაკეთება შეიძლებოდა. გაკეთებული მაქვს. იქ გააკეთა ფულები და მერე გადაწყვიტა, რომ პარლამენტიდან უფრო მეტის კეთება შეეძლო. ეხლა მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტის გაკეთება შემიძლია პარლამენტში. ეს კაცი დეპუტატის მანდატს იყენებს იმაში, რომ დაწეროს კონკრეტულად ბათუმზე მორგებული სამშენებლო ამნისტიის კანონი. ამას რა თქმა უნდა არ ქმევ რაღაც ლამას სახელს, მაგალითად ქალაქის ურბანული განახლების ხელშეწყობა და არა ჩემი ძმისშვილების უკანონო მშენებლობების დაკანონების აქტი. აი რას ნიშნავს ნამდვილი ბიძა, როცა შენი ოჯახის წევრები სამშენებლო ბიზნესში არიან და რაღაც პრობლემები ექმნებათ. მეორე საფეხური, მშენებლობები. ახლა სცენაზე გამოდიან ძმისშვილები, ვახტანგ და გოჩა კონცელიძეები. მათი ამოცანა აშენონ, ბევრი აშენონ, ნებართვებზე, რეგულაციებზე და წითელ ხაზებზე ბევრი არ უნდა ინერვიულონ. ბიძა თბილისიდან მოაგვარებს. და მესამე, ყველაზე გენიალური საფეხური, მაკონტროლებელი. ამ სრულყოფილი სქემის გვირგვინი არის კიდევ ერთი ძმისშვილი, არჩილ კონცელიძე, რომელიც ბათუმის მუნიციპალური ინსპექციის უფროსია. ანუ ის არის ადამიანი, ვისი პირდაპირი მოვალეობაც სწორედ უკანონო მშენებლობების გამოვლენა და აღკვეთა. აი რო წარმოვიდგინოთ, როგორი შეიძლება იყოს მისი საინსპექციო ოქმი. დღეს ვიმყოფებოდი ჩემი ძმების სამშენებლო ობიექტებზე. დარღვევები არ აღმოჩენილა. მოკლედ, ძალიან გულთბილი კორუმპირებული საქმეა. ამიტომაც ჩვენი ჰიტ პარადის მე-10 ადგილს ნამდვილად იგზავნებს. მე-9 ადგილი. ნომინაცია ბუნების შვილი. მინდა სიხარულით გაცნობოთ, რომ შალვა პაპუაშვილი კახეთში მდინარე ალაზნის პირას 100,000 კვადრატული მეტრი ტყის
ამაყი მფლობელი გახდა. ეს უზარმაზარი ტყე შალვა პაპუაშვილმა საკუთარი ბიძაშვილისგან შეიძინა. ფასი 1 ლარი. 1 ლარი. 10 ჰექტარში. კვადრატული მეტრის ფასი იმდენად დაბალია, გეგონება ეს ტყე დაწყევლილია ან სადმე მარსზე მდებარეობს, მაგრამ არა, ეს საუკეთესო მიწაა ალაზნის პირას. ამაზე გამახსენდა ირაკლი კობახიძის აი სიტყვები. ჩვენი საპარლამენტო გუნდის თითეული ლიდერი წირო დაუდო ფული ხელს არ მოგედებს არც. ფული ხელის ჭუჭყია. იჩუქე რა ტყეა, მდინარეა, მთან, რა ვიცი. დედის ტრაკი. ეს იჩუქე. აი, დაგვიჭერენ ჩვენ. დაგვიჭერენ. მოკლედ, რატომ 1 ლარი? ბიძაშვილს რომ ეს ტყე მისთვის ეჩუქებინა, როგორც ნათესავები იქცევიან ხოლმე. მაშინ პაპუაშვილს, როგორც საჩუქრის მიმღებს, საბაზრო ღირებულებიდან საშემოსავლო გადასახადის გადახდა მოუწევდა. ეს კი დაახლოებით 200,000 ლარია. მაგრამ ნასყიდობა 1 ლარად, ფანტასტიკური გამოსავალი. ეს ხომ უბრალო გარიგებაა ორ მხარეს შორის. არც საჩუქარია, არც დიდი შემოსავალი. შესაბამისად, არც გადასახადი. ანუ პაპუაშვილს საქართველოს მოსახლეობასთან აქვს ვალი მინიმუმ 200,000 ლარი. ჩვენ მართლა შემდგარი სახელმწიფო რომ ვიყოთ, ახლა პაპუაშვილი სასამართლოში უნდა ხსნიდეს ამ მაქინაციას. მაგრამ ამჯერად ნისიების სრულში ჩავწეროთ უბრალოდ და მოვადრო, მოიკითხება. ყველას მოგეკითხებათ. აი მწამსველოდი. აი მე კი მეცინება, მაგრამ აი იმ დღეს, როდესაც აი თქვენი განკითხვის დღე რო დადგება. მე ესე კი არ გავიღიმებ. მე ვიკრები საშილად მკაცრი და დაუნდობელი. ამ ყველაფრის ფონზე ისე შალვა პაპუაშვილი ყოველ მეორე გადაცემაში მაინც ევროპარლამენტში დაბუდებულ კორუფციაზე სწუხს. ის პოლიტიკური კორუფცია, რომელიც არის დაბუდებული ევროპარლამენტში, ცალკე პრობლემა არის. მოკლედ დამსახურებული მეცხრე ადგილი შალვას და მის ტყეს და ტყესთან ერთად ასევე დამსახურებული დედის ტრაკი. დიდი მადლობა. მერვე ადგილი ნომინაცია ყველაზე მზრუნველი ნათესავი. ჩვენ სიტპარადში შემდეგი ნომინაცია ეძღვნება ოჯახურ ფასეულობებს. ანუ იმას, რასაც როგორც იქნა ქართული ოცნება აკანონებს Deep State-ის ყველა მცდელობის საწინააღმდეგოდ. ამბავი ასეთია: ნინო წილოსანის ნათესავი ომარ ხატიაშვილი სახელმწიფო აუქციონზე ყიდულობს 30,000 კვადრატულ მეტრ მიწას კახეთში. კვადრატულ მეტრს 5 ლარად. მოკლედ, სახელმწიფომ ამ ხატიაშვილს ასე იაფად მიწა საინვესტიციო პროექტის განსახორციელებლად გადასცა. ხატიაშვილი ვერ ასრულებს ნაკის საინვესტიციო ვალდებულებებს და რას აკეთებს სახელმწიფო ამ დროს. რა თქმა უნდა, თავისი უსაზრო გულმოწყალებით პატიობს მას ამ ვალდებულებას და ვადასაც უხანგრძლივებს. ვინაა გვანცა წილოსანი? ომარის სოლი და ამავე დროს ნინო წილოსანის მამის, ბადრი წილოსანის ძმის შვილი და მისი ბიზნესების მმართველი. უცხო თვალისთვის შეიძლება დამაბნეველი იყოს ეს გენეალოგიური ხე, მაგრამ ჩვენ ბრაზილიურ სერიალებზე ვართ ნავარჯიშები. ვიცით, ვინ ვისი მამიდაა, ვინ ვისი ქვისლია, ვინ ვისი მაზლია, ვინ ვისი დედაა, ვინ ვისი მამაა. ეს ბოლო ხანდახან არ არის ხოლმე ძალიან ცხადი ბრაზილიურ სერიალებში. ფრანცისკა. მე მამა შენი ვარ. მოკლედ ეს იღბალი როგორც ჩანს არა ერთჯერადი მოვლენა, არამედ ძლიერი აურაა, რომელიც წილოსნების მთელ ოჯახს თან სდევს. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ქალბატონი ნინო პოლიტიკაში აქტიურად ჩაერთო. მაგრამ ამ ნაშოვნ მილიონებს თავისი საფასური აქვს და ეს საფასური პარტიის სამეფლად ასეთი სიგიჟეების ლაპარაკია. ვიყიდე ერთ-ერთი რაღაც ბოტასი, რომელსაც ეწერა ენი და რაღაც სიმბოლური იყო ანუ ნინოსთან ენი და რაც თავი არ ქონდათ სხვა ზომა, ქონდათ მხოლოდ 41. და ეს შემთხვევით აღმოაჩინეთ მე რომ 41 რაღაც ჩემი ასე ვთქვათ პარტიის ნომერიც იყო და რაღაცა ისეთი იყო სიმბოლური, მოკლედ ამას ძალიან ტკბილი მოგონებები უკავშირდება 41 ბოტასი ჩემოვიარე მთელი ლანჩხუთი და ჩოხატაური. მოდით ძალიან მოკლედ გავიხსენოთ ნინო წილოსანის კარიერული გზა. 2016 წელს დეპუტატი ხდება. 2021-ში გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარეა. 2024-ში კი უკვე პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. და აი სანამ მისი ვარსკვლავი პოლიტიკურ ცაზე მაღლა და მაღლა მიიწევდა, რაღაც საოცარი ხდებოდა მიწაზე. კონკრეტულად კი თბილისის საქალაქო სასამართლოში. გახსოვთ 2013 წლის ერთი პატარა საქმე. საქმე, რომელზეც ნინო წილოსანის მამას, ბადრი წილოსანს და მაშინდელ ქმარს ვლადიმერ აბულაძეს ბრალი ედებოდა სახელმწიფოს კუთვნილი 65 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგვაში. მოგახსენებათ, ჩვენი მართლმსაჯულება ზოგჯერ ელვისებურად სწრაფია. მაგალითად, სტუდენტს 12 დღეს მიუჟის
წამოძახილისთვის, ზოგჯერ კი ძალიან ჩაფიქრებული და დინჯი. განსაკუთრებით კი მაშინ, როცა საქმე მაღალი თანამდებობის პირის ოჯახს ეხება. ამ შემთხვევაში სასამართლო იმდენად ჩაფიქრდა, რომ ამ საქმეზე ფიქრს 10 წელიწადი მოანდომა. 10 წელიწადი. ამ დროში ბავშვი იბადება, სკოლაში მიდის და შეიძლება მურუსიძის სასამართლომ ციხეშიც გაუშვას. და 10 წლიანი ღრმა ფილოსოფიური განჯის შემდეგ წილოსანის მამას გამოუტანეს გამამართლებელი განაჩენი. 65 მილიონიანი პრობლემა კი უბრალოდ ქრება. სწორედ ამ ზებუნებრივი ნიჭისთვის მოუტანოს იღბალი და კეთილდღეობა საყვარელ ადამიანებს ჩვენი ჰიტ პარადის მერვე ადგილს და ნომინაციას ყველაზე მზრუნველი ნათესავი გადავცემთ ნინო წილოსანს. დიდი მადლობა. მე-7 ადგილი. ნომინაცია წვიმის კაცი. ჩვენი კორუფციული ჰიტ პარადი გრძელდება, არ მოდუნდეთ მეგობრებო. და ახლა გავიმგზავრებით ულამაზეს სვანეთში. წარმოგიდგენთ ჩვენს შემდეგ ნომინანტს. გაიცანით შეპესე ქორულდი, ახალგაზრდა, 2020 წელს დაბადებული კომპანია, რომელმაც ფენომენალურ წარმატებას მიაღწია. სულ რაღაც 3-4 წელიწადში მან მესტიის მუნიციპალიტეტისგან 17 მილიონ ლარამდე ღირებულების ტენდერები მოიგო. რა არის ამ ბიზნეს სასწაულის საიდუმლო? ინოვაცია, დაბალი ფასები, ხელოვნური ინტელექტი? არა, პასუხია ვიქტორ ჯაფარიძე. მარჯვი ზევით უჩველი მიწებია. როგორ გეკადრებათ? ჩემი რა, ჩემი საძმო. მოდით ჩაუღრმავდეთ მათ უნიკალურ ბიზნეს სტრატეგიას. ქორულდის მთავარი კოზირი კონკურენტებთან ბრძოლაში კონკურენციის არარსებობაა. მათ მიერ მოგებული 10 ტენდერიდან 7-ში კონკურენტი საერთოდ არ ყავდა. როგორ იდგებით იცით და გინდათ რომ მოსახლეობას ესე მიყიდოთ. მოსახლეობა იცით რა მოიგოთ, მე რა მოიგო. იმ სამ შემთხვევაში, როცა ვიღაცამ მაინც გაბედა და კონკურენცია სადა, ის კონკურენტები უბრალოდ თითის ერთი დაჭერით, ხილაკზე ერთი დაჭერით დისკვალიფიცირდნენ. ძალიან მარტივია. მაგრამ ყველაზე ბრწყინვალე არის მათი საფასო პოლიტიკა. მოგებული 10 ტენდერიდან 9 შემთხვევაში ქორულდის მიერ შეთავაზებული ფასი ზუსტად 1 თეთრი სიზუსტით ემთხვეოდა მერიის მიერ გამოცხადებულ მაქსიმალურ სავარაუდო ღირებულებას. ბოლოს მე მსგავსი მათემატიკური ნიჭი მხოლოდ დასტინ ჰოფმანის ფილმში წვიმის კაცი მინახავს. და ვინ დგას ამ ფენომენალური კომპანიის უკან? ვინ არის მისი მფლობელი დავით ჩართულანი? უბრალოდ ნიჭიერი ბიზნესმენი? ილონ მასკი, რომელმაც სვანური ქუდი დაიფარა? არა, ის არის ბოლნისის გამგებლის ყოფილი მოადგილე. და რაც ყველაზე მთავარია, ხალხის ზალის დეპუტატის და ოცნების მსხვილი შემომწირველის ვიქტორ ჯაფარიძის შვილის ბიზნეს პარტნიორი. ასეა ეს ამბავი. რო რაღაცა ჩემი შვილი არის, ჩემ შვილს ცხოვრების უფლება არა აქვს, როგორ გეკადრება? მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე მე მაინც მჯერა ვიქტორ ჯაფარიძის ამ სიტყვების. პირნათელი ვარ სახელმწიფოსთან, მთელი ჩემი ცხოვრება. შეიძლება დაარღვევს. სახარებაზე დაგიფიცებთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიქტორ ჯაფარიძემ ხადზე დაიფიცა, ჩვენ მისი მაინც არ გვჯერა, ამიტომაც ბიზნეს გამჭრიახობის დასაფასებლად ჩვენ მას ვანიჭებთ დამსახურებულ მე-7 ადგილს. მე-6 ადგილი. ნომინაცია ადი გენიალური სქემა. ახლა კი დროა დავანგრიოთ ერთი მითი. მითი იმის შესახებ, რომ საქართველოში ბიზნესის წამოწყება რთულია, რომ ბიუროკრატია და გამოცდილების არ ქონა ხელს გიშლის. ეს ყველაფერი ტყუილია, მეგობრებო. თუ გინდათ ნახოთ, როგორი მარტივია გახდე წარმატებული მეწარმე, უბრალოდ ადიგენის მუნიციპალიტეტს უნდა ესტუმროთ. მერი გოჩა ქიმაძე სამაგალითო ლიდერია. მისი შვილის ბიზნეს პარტნიორმა კომპანიამ მერიისგან ტენდერები მოიგო. შემდეგ კი კეთილი ნების გამოსახატავად ეს კომპანია პირდაპირ მერის შვილს აჩუქა. ხედავთ, ბიზნეს კი არ ყიდულობ, ჩუქნიან. მას შემდეგ რაც ის უკვე კარგადა გაჯერებული საბიუჯეტო თანხებით. ამის მერე კი მერის შვილის კომპანიის ახალმა დირექტორმა, როგორც კი დაინიშნა, ეგრევე პირდაპირ შესყიდვების მიღება დაიწყო. მაგრამ აპლოდისმენტები და ოქროს მედალი თავხედობისთვის ეკუთვნის ადიგენის მერიის ქონების მართვის სამსახურის უფროს ვინმე ვაჟა გუტაშვილს, ფოტოც არიზებნება. ის არის იმ კომისიის წევრი, რომელიც შესრულებულ სამუშაოებს იბარებს. და ვინ ასრულებს სამუშაოებს? მისი ძმა. მამუკა გუტაშვილი. და რას აკეთებს ბატონი ვაჟა? ის ხელს აწერს მიღება ჩაბარების აქტს, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ ის არ იმყოფება ინტერესთა კონფლიქტში მიმწოდებელთან. ანუ ასე ეკითხებიან, თქვენი ძმის სამუშაოებს რომ იბარებთ,
ეს ინტერესთა კონფლიქტი ხომ არაა? და ეს პასუხობს, რა კონფლიქტი, კაცო, ჩემს ღვიძლს მასთან, ჩხუბიც კი არ მქონია. ჯამში ადიგენის მერიასთან დაკავშირებულმა 15-მა პირმა 2 მილიონ ლარზე მეტი მიიღო. ამ თანხის 78% კი პირდაპირი შესყიდვებით და უკონკურენტო ტენდერებით. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, მაინც ძალიან დიდ სანდოობას იწვევს ამ კაცის ეს გულიდან ამოსული სიტყვები. არც ერთი წუთი არ იქნება დაკარგული რაღაც კერძო ჩემს პირად საქმიანობაზე, იქნება ყველა დრო დახარჯული მუნიციპალიტეტის კეთილდღეობაზე. თვითონაც რო ეღიმება თავის ნათქვამს. გედის ტრაკი. აი ხა გაიღიმ. მოკლედ ჩვენი მე-6 ნომინაცია ადი-გენიალური სქემა დამსახურებულად გადაეცემა ადიგენის მუნიციპალიტეტის მთელს ხელმძღვანელობას. ტაში მეგობრებო. მე-5 ადგილი ნომინაცია რასაც აგასცემ შენია. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ჰიტ-პარადის ერთ-ერთი ყველაზე ბრწყინვალე ვარსკვლავი. ეს არის ისტორია კაცზე, რომელმაც დაამტკიცა, რომ რაც უფრო გულუხვი ხარ, მომავალში მით უფრო მეტი მოგეცემა. უბრალოდ გულუხვის საარჩევნო პერიოდში უნდა იყო მართველი პარტიის მიმართ და მოგეცემა არჩევნების მერე ბიუჯეტიდან. გაიცანით ქართული ოცნების დეპუტატი, დელეგატი ქობულეთიდან ბიზნესმენი გიორგი ჭყონია. ზოგადად რომ შევაფასოთ, მისი კომპანიები სახელმწიფო შეწყიდვებში თითქმის 392 მილიონ ლარს ითვლიან. ჩვენ ასევე ვიცით, რომ მან და მისმა ბიზნეს პარტნიორებმა მართველ პარტიას ჯამში 1,4 მილიონი ლარი შესწირეს. 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში ჭყონია ქოცების პარტიულ სიაშიც დაფიქსირდა და სულ მალე მისმა კომპანია გზამ პატარა მილოცვის ბონუსი მიიღო სახელმწიფოსგან და პატარა ბონუსში მე ვგულისხმობ 37 მილიონ ლარს ახალ სახელმწიფო კონტრაქტებში. ეს არის ფულის და ძალაუფლების მუდმივი მოძრაობის ძრავი. სისტემა, რომელიც თავის თავს კვებავს და სულ უფრო იზრდება. შენ ეხმარები პარტიას, პარტია გეხმარება შენ და ერთად ეხმარებით ბიუჯეტს დაცლაში. ამიტომ, როცა გესმით სიტყვები პოლიტიკური ერთგულება, ნუ იფიქრებთ იდეალებზე, იფიქრეთ 37 მილიონიან ტენდერებზე, რომლებიც არჩევნების მეორე დღეს გელოდებათ. ასე რომ მე-5 ადგილი და ნომინაცია რასაც აგასცემ შენია, დაუმსახურებელი ტენდერებისთვის სრულიად დამსახურებულად გადაეცემა გიორგი ჭყონიას. ასევე ტაში მეგობრებო. ტაში და გედის ტრაკი. მე-4 ადგილი და ნომინაცია დევიდ კოპერფილდი. მეგობრებო, ახლა კი მინდა მოგიყვეთ ერთი ჯადოსნური ისტორია. ისტორია იმაზე, თუ როგორ შეიძლება თვალის დახამხამებაში გაქრეს მთელი უნივერსიტეტი და მის ადგილას პადელის კორტები გაშენდეს. ამ ფოკუსს წარმოგიდგენთ ბიზნესმენი და შეთავსებით ირაკლი ღარიბაშვილის ნათელმირონი ნოშრევან ნამორაძე. აი ეს კაცი. 12 წლის სადიყავით. გახსოვთ რამ საერთოდ? დაისვენა ქვეყანა. აბა ვნახოთ, როგორ დაისვენა ქვეყანა. დავიწყოთ თავიდან. ვაკეში ჭავჭავაძის 49 ნომერში იყო ერთი ძალიან ძვირფასი მიწის ნაკვეთი, რომელიც ექსპერტიზის ბიურომ 93 მილიონ ლარად შეაფასა. ეს ნაკვეთი სახელმწიფომ ნამორაძის კომპანიაზე 11 მილიონ ლარად გაყიდა. ეს არის 82 მილიონი ლარის ფასდაკლება. შეიძლება შავი პარასკევი იყო, არ ვიცით. ამ 82 მილიონიანი ფასდაკლების სანაცვლოდ ბიზნესმენმა აიღო ერთი პატარა ვალდებულება. 2025 წლის ბოლომდე ამ ტერიტორიაზე აეშენებინა, გაერემონტებინა და აღეჭურვა ჩვენი ისტორიული 1928 წელს დაარსებული სპორტის უნივერსიტეტის ახალი შენობა. რა შესანიშნავი პარტნიორობაა რა. სახელმწიფო იღებს ახალ უნივერსიტეტს, ბიზნესმენი მიწას. ყველა მოგებულია. მაგრამ აი აქ იწყება ფოკუსი და ილუზია. ისე რომ ვალდებულების შესრულების ვადა ჯერ არც კი იყო მოახლოებული, უცებ ჩნდება ახალი გეგმა და ამ გეგმაში სპორტის უნივერსიტეტის შენობა გამქრალია. ის სართულები, რომლებიც სალექციო აუდიტორიებისთვის და ბიბლიოთეკისთვის იყო განკუთვნილი, უბრალოდ გადაინაცვლებს ბატონი ნამორაძის საცხოვრებელი ცათამჯენის თავზე და ძვირად ღირებულ ბინებად გაიყიდება. ანუ სტუდენტების ნაცვლად იქ ახლა მდიდრები იცხოვრებენ და ხედებით დატკბებიან. დაისვენა ქვეყანა. და რა აშენდება უნივერსიტეტის ადგილას? სამეცნიერო ცენტრი? საზოგადოებრივი ბაღი? არა.
პადელის კორტები. ანუ ბიზნესმენს რჩება 82 მილიონიანი ფასდაკლება, თავისუფლდება სამშენებლო ვალდებულებისგან, იღებს დამატებით გასაყიდ ბინებს, სპორტის უნივერსიტეტი კი იღებს შესაძლებლობას უყუროს როგორ თამაშობენ მდიდრები პადელს. რაღაცების სწავლა ხო ყურებითაც შეიძლება არა. ხალხი YouTube-ით სწავლობს რაღაცებს. თუ გინდა, ყოველთვის ისწავლე. Ამდენად ნოშიკო ნამორაძეს ნამდვილად ეკუთვნის მეოთხე ადგილი და ნომინაცია დევიდ კოპერფილდი. ძალიან წეზერს ალამს ვერ დაასწრებ, მეზობლები ესე აფასებენ. მესამე ადგილი და ბრინჯაოს პრიზი. მეგობრებო, ყველა ერს სჭირდება თავისი გმირი. ამერიკას ყავს სუპერმენი, გოთემს ბეტმენი. როგორც ჩანს, საქართველომაც იპოვა თავისი სუპერგმირი. ადამიანი, რომელსაც აქვს წარმოუდგენელი უნარი, მიიზიდოს ჰიდროელექტროსადგურები. გაიცანით. კოკოლაშვილი. დღისით ის უბრალო მშვიდი ბიზნესმენია. მას არც თვალშისაცემი კოსტიუმი აცვია და არც ბეტმობილი ყავს. მაგრამ მას ბევრად უფრო ძლიერი რამ აქვს. ბიძინას ნომერი. კოკოლაშვილი არის ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილის, უჩა მამაცაშვილის სოლის ძმა. ურას რეებში ვართ ბიჭო. ამ ყველაფერმა სხვათა შორის მომცა ახალი სტარტაპის იდეა. აი ხომ არის კომპანიები, რომლებიც ჩვენს წინაპრებს იკვლევენ და გენეტიკის მიხედვით გეუბნებიან, რომ თურმე ჩინგის ყაენის შორეული შთამომავალი ხარ. ხო და იმავე ტექნოლოგიის გამოყენებით, შენ მე გადამიხდი ფულს, მე კი ვიპოვი სანათესაო კავშირს ბიძინასთან. დაგიდასტურებ, რომ ხარ ბიძინას ძმისშვილის ქვისლის ბაბუის მეორე ცოლიშვილიშვილი. მოგცემ დოკუმენტს და შენც შანსი არა ერთ-ორ დღეს ან დინარეს რომ არ გამოკრა ხელი. აი ასე. მოკლედ, კოკალაშვილმა ყოველგვარი შეჯიბრის გარეშე მოიპოვა 29 ჰესის მშენებლობის ექსკლუზიური ნებართვა, მეგობრებო. ორი კომპანია, რომლებსაც ეს ნებართვები გადაეცათ, დაფუძნდა სულ სხვა ხალხის მიერ. ერთ-ერთი დამფუძნებელი საჯარო მოხელეც კი იყო. შემდეგ კი კონტრაქტების გაფორმებამდე რამდენიმე თვით ადრე ეს ორი კომპანია ბატონ კოკოლაშვილს უბრალოდ აჩუქეს, უფასოდ. წარმოიდგინე, რომ აი ასე, ერთ დღეს ორ ცარიელ კომპანიას გჩუქნიან. ამ ცარიელ კომპანიებს სახელმწიფო 29 ჰესის მშენებლობის უფლებას აძლევს და ამის მერე გეუბნება, რომ რამე არ ინერვიულო შენს მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას 15 წლის განმავლობაში გარანტირებულ ფასად შევისყიდითო. ასე რომ სახელმწიფო რესურსების მოზიდვის ამ წარმოუდგენელი ნიჭისთვის და ქვეყნის ენერგეტიკული მომავლის მნიშვნელოვანი ნაწილის მარტო ხელში ჩაგდებისთვის ჩვენი ჰიტ-პარადის ბრინჯაოს მედალი და ტიტული ელექტრომენი გადაეცემა კოკოლაშვილს. დედისტრაკი. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ კოკა ყოველთვის წყალს არ მოიტანს. ხანდახან ის მას ელექტროენერგიად გარდაქმნის. მეორე ადგილი და ვერცხლი. ვერცხლი გადაეცემა მრავალი ნიჭისა და კიდევ უფრო მრავალი უნიჭობის მქონე ყოფილ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს. ღარიბაშვილის ოჯახზე, ნათესავებზე, მეგობრებზე ერთი დიდი საგის დაწერა შეიძლება. ავიღოთ თუნდაც ელდარის ველების კრიმინალური საგა. ერთი შეხედვით ეს ორი ბიზნესმენის დავაა მიწაზე. მაგრამ როგორც კი საქმეს ჩაუღრმავდებით, აღმოვაჩენთ, რომ ეს არის ისტორია იმაზე, თუ როგორ მუშაობს პრემიერის კრიშა. როცა ერთ-ერთ ბიზნესმენს პრობლემა შეექმნა, ის დახმარებისთვის მივიდა არა სასამართლოში, არამედ ღარიბაშვილის ნათესავთან, ზურაბ გონაშვილთან, იგივე კაკაშასთან. თუმცა სასამართლოში რომ მისულიყო, უნდა ვაღიაროთ, რომ იქაც არა, იქ უფრო დიდი კაკაშა დახვდა. დახმარების სანაცვლოდ ამ ბიზნესმენს თავისი ბიზნესის 75%-ის დათმობა მოუწია. და როგორია პრემიერის ოჯახის დახმარება? გამოძიების მიხედვით ეს არის კონკურენტის სასტიკი ცემა, მუქარა, იარაღის გამოყენება და მისი ქვეყნიდან გაქცევის იძულება. ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების სრული მობილიზება ერთი მხარის წინააღმდეგ. მსხვერპლს საავადმყოფოში არ იღებენ. ცემის საქმის გამოძიება 1 წელი ჭიანურდება. სამაგიეროდ მას 1.4 მილიონიან საგადასახადო ჯარიმას ადებენ. და როცა ჟურნალისტები ამაზე კითხვას სვამენ, პასუხად იღებენ. საცემი კი არა, მოსაკლავია. ანუ ხომ გახსოვთ ახალგაზრდობაში ღარიბაშვილი ბერას დავალებით სკოლის მოსწავლეების ცემას და დაშინებას რო გეგმავდა. ხო და აი ღარიბაშვილიც გაზრდილა და ახლა სხვებს ასაქმებს მაგ პოზიციაზე. მაგრამ ეს მხოლოდ ერთი ყვავილია თაიგულში. მოდით დავამატოთ სხვებიც.
საოჯახო ავიახაზები. გახსოვთ ხო, როცა ღარიბაშვილმა შვილი ამერიკაში სასწავლებლად სამთავრობო თვითმფრინავით წაიყვანა. და მე რო გითხრეს, რომ თურმე 34,000 ევროს ღირებულების ჩარტერული რეისი მისმა პენსიონერმა მამამ გადაიხადა. რა თქმა უნდა, გახსოვთ. ხმაურიანი ამბავი იყო. ის თუ გახსოვთ, როგორ გადაეცა პრემიერის სოლს ბაკურიანში 6,000 კვადრატული მეტრი ტყე 59 წლიანი სარგებლობის უფლებით. ანის გამოძიება თუ გახსოვთ, რომლის მიხედვითაც ირაკლი ღარიბაშვილის საათების კოლექციის ღირებულება მის მრავალწლიან დეკლარირებულ შემოსავალს აჭარბებდა. მაშინ ჯერ კიდევ თავდაცვის მინისტრი იყო. ამიტომ ჩვენი ვერცხლის მედალი გადაეცემა არა ერთ კონკრეტულ საქმეს, არამედ ამ მთლიან გრანდიოზულ თაიგოს, რომლის ცენტრშიც ამოსული ნარშავა ირაკლი ღარიბაშვილია. და ქალბატონებო და ბატონებო, ეს არის მომენტი, რომელსაც მთელი ამ გადაცემის განმავლობაში ელოდით. ოქრო. შეიძლება გქონდეთ მოლოდინი, რომ ოქროს მედალს რამე უზარმაზარ, ასეულობით მილიონის გარიგებას გადავცემდი. ან არ ვიცი, საქმე სადაც წარმოუდგენელი კაპიტალი დატრიალდა, მაგრამ არა, გადავწყვიტე რომ ოქრო ძალიან შეუმჩნეველი, მაგრამ აბსოლუტურად სამაგალითო შემთხვევისთვის მიმეცა. ეს არის ისტორია ბათუმიდან, თამარის დასახლებიდან, სადაც ადგილობრივები 25 წლის წინ საკუთარი ხელით მოწყობილი სტადიონის გაუქმებას აპროტესტებენ. მოდით მოკლედ მოგიყვებით ამბავს. წინა საარჩევნოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მათ შორის დეპუტატი ფატი ხალვაში, ჩადიან ამ უბანში, პირდებიან მოსახლეობას, რომ სტადიონი მათ დარჩებათ და უკეთესადაც მოუწყობენ. ამ დაპირების შემდეგ 3 მარშრუტკით ჩამოყავთ ეს ხალხი თბილისში, პარტიულ აქციას. არჩევნები გადის, დაპირება ქრება. სტადიონის ტერიტორია კი იყიდება და ბიზნესმენი იქ სავაჭრო ცენტრს აშენებს. როცა ადგილობრივები პროტესტს იწყებენ, ბიზნესმენი მათ პოლიციას გამოუძახებს. როცა მერიაში ჩივიან, პასუხობენ: წინა მერს მოსთხოვეთო. წრე იკვრება. და აი, მეგობრებო, რატომ იმსახურებს ეს პატარა, სევდიანი ისტორია ოქროს მედალს. იმიტომ რომ ეს შემთხვევა, ისევე როგორც ყველა სხვა, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, დგას ერთ ძალიან მახინჯ მოლოდინზე. თუ კი მე ახლა სახელმწიფოს გარიგებაზე დავთანხმდები, თუ კი რამეში წავეხმარები, თუნდაც აქციაზე გავყვები, ისიც ადგება და ჩემთვის რამეს გააკეთებს საპასუხოდ. და სახელმწიფოც აკეთებს, ოღონდ პირიქით, ის გაცილებით მეტს წაგართმევს. ის დაგჯის იმისთვის რომ ენდე. აი იმ სამ მარშრუტკაში, იმ ერთდღიან მგზავრობაშია მთელი ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. იმ სიცხესა და ხვაჩში, იმ ერთი დღის სამყოფსია გაცვლილი არა მხოლოდ ბათუმის ერთი სტადიონი, არამედ მთელი ჩვენი სამშობლო. იქ არის ნოშრევან ნამორაძის გაუქმებული უნივერსიტეტი და 82 მილიონიანი ფასდაკლება. იქ არის ირაკლი ღარიბაშვილის ნათესავების მიერ დაშინებული და გაკოტრებული ბიზნესმენები. იქ არის ნინო წილოსანის ოჯახის 65 მილიონიანი საქმე, რომელიც 10 წლის შემდეგ გაქრა. ყველა ეს გრანდიოზული სქემა სწორედ იმ პრინციპზე დგას, რომელიც თამარის დასახლების იმ პატარა ეზოში გამოჩნდა. ხალხის გამოყენება და შემდეგ მათი მიგდება. აი ეს პარაზიტები, რომლებიც სახელმწიფოს ასხედან, ახლა თვით გადარჩენისთვის იბრძვიან. მათ ეშინიათ სანქციების, ეშინიათ ხალხის და ამ შიშის გამო მათი ინსტინქტი წაგლიჯონ, მიითვისონ, გაძარცვონ, კიდევ უფრო ძლიერდება. თუ პაპუაშვილი ქუჩაში ხალხის შიშით ვერ გამოდის, ხოლო სადმე მილანში სანქციების გამო ვერ მიდის, საკუთარი ერთ ლარად ნაყიდი ტყე მაინც ექნება სასეირნად, ხო? და იცით ვის წაგლეჯენ? ვინც ამის უფლებას მისცემს, ვინც მუდამ აძლევდა იმის უფლებას, რომ ჩაეტენათ მარშრუტკაში და სიცხესა და ხვაჩში გაეჩერებინათ რუსთაველზე სურათების გადასაღებად. ეს იყო გადაცემა არაფერი სასაცილო და კორუმპირებულ ჩინოვნიკთა ჰიტ პარადი. გამოგვიწერეთ, დაგვიკომენტარეთ, გვანუგეშეთ, ჩვენც განუგეშებთ, რაღაცა იქნება. არ ვიცი. გქოცნით.